გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვარძობთ. საბავშვო ბაღში ყველა მძევალი გათავისუფლებულია. ინციდენტი საფრანგეთში პარიზის სამხრეთ ნაწილში მოხდა. შეიარაღებულმა პირმა მძევლად ბაღის მოსწავლეები და მათი მშობლები აიყვანა, თუმცა პოლიციასთან მოლაპარაკების შემდეგ ყველა მათგანი გათავისუფლებულია. ინციდენტის შედეგად არავინ დაშავებულა. პოლიციამ ეჭვმიტანილი უკვე დააკავა. იერუსალიმის სასამართლომ ყოფილი პრემიერ-მინისტრი ეჰუდ ოლმერტი თანამდებობრივი უფლებამოსილების გადამეტებაში დამნაშავედ კორუფციის ორი ბრალდება კი მოუხსნა. სასამართლოს დადრენილებით 2003-2005 წლებში, როდესაც ოლმერტს ვაჭრობისა და მრეწველობის მინისტრის თანამდებობა ეკავა, სახელმწიფო საინვესტიციო ცენტრზე ზეწოლით საქმიანი პარტნიორისა და მეგობრის ფინანსურ ინტერესებს ლობირებდა. დანაშაული 5 წლიან პატიმრობას ითვალისწინებს სასამართლომ მსჯავრდებულს თაღლითობისა და ქრთამის აღების ბრალდებები მოუხსნა. კრასნოდარის მხარეში წყალდიდობით მიყენებულ ზარალს ითვლიან სტიქიის ზონაში აღდრენითი სამუშაოები დაიწყო. მოსახლეობის დიდი ნაწილი ამ დრომდე ელექტროენერგიისა და ბუნებრივი აირის გარეშე რჩება. განადგურებულია საცხოვრებელი სახლები და დაწესებულებები. სტიქიამ სულ 35 ათასამდე ადამიანი დააზარალა. დაიღუპა 171 ადამიანი. კრასნოდარის მხარეში გუშინ მოსალოდნელი განმეორებით წყალდიდობის შესახებ ინფორმაცია გავრცელდა, რამაც პრემსტის მოსახლეობაში პანიკა გამოიწვია. ადგილობრივმა ხელისუფლებამ გავრცელებული ინფორმაცია უარყო და მოსახლეობას სიმშვიდისკენ მოუწოდა. ძლიერი წვიმისა და შტორმის საფრთხე აღარ არსებობს, როგორც ხედავთ გამოიტარა. ზარალის ოდენობისა და შემდგომი ზიანის საფრთხის თავიდან ასაცილებლად ტერიტორიის მონიტორინგს ზემოდან ვახორციელებთ, რაც შესაძლებლობას მოგცემს მიწაზე შექმნილ ვითარებას უკეთესად დავაკვირდეთ. ჰარის ტრიბუნალმა კონგოს სამხედრო მეთაურს 14 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. თომას ლუბანდა 2023 წლებში საბრძოლო მოქმედებებისას არასრულწლოვანი ჯარისკაცების გამოყენებაში დამნაშავედნეს. კონგოს ჩრდილოეთში ეთნიკურ დაპირისპირებას 60,000-ზე მეტი ადამიანი შეეწირა. საბრძოლო მოქმედებებში აქტიურად მონაწილეობდნენ ბავშვები. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი სადასახადო შეღავათების ერთი წლით დახანგრძლივებას ითხოვს. საუბარია ჯორჯ ბუშის დროს მიღებულ გადაწყვეტილებაზე, რომლის მიხედვით ის ოჯახები, რომელთა წლიური შემოსავალი $250,000-ზე ნაკლებია, სადასახადო შეღავათები წარდებლობენ. თუმცა ობამას ინიციატივით შეღავათები მდიდარ მოქალაქეებზე არ უნდა გავრცელდეს. რესპუბლიკელების განცხადებით, მდიდარი ამერიკელებისთვის გადასახადების მომატება მცირე ბიზნეს დააზარალებს, თუმცა პრეზიდენტის მტკიცებით მცირე ბიზნესის მფლობელთა 97%-ის შემოსავალი $250,000 არ აღემატება. მაჰათმა განდის პირადი არქივი სოთბის აუქციონზე დაიყიდა. ფოტო დოკუმენტები და ხელნაწერები ინდოეთის ხელისუფლებამ $1,100,000 შეიძინა. არქივი 1891-1915 წლები თარიღდება და გერმანელი არქიტექტორის ოჯახში ინახებოდა. კოლექციაში განდის რამდენიმე ათასი წერილია შესული. დოკუმენტებს ინდოეთის ეროვნულ არქივში შეინახავენ.